საოცარი ნივთიერება არის D-ვიტამინი, ხომ იცით? ეს არის ვიტამინი, ზოგიერთი ჰორმონადაც მიიჩნევს ამას და დასაწყისში მე მახსოვს, აი როდესაც ახალგაზრდა ექიმი ვიყავი და როდესაც თქვენ გასწავლდით, მაშინ ძირითადად აქცენტი იყო რაქიტზე, რაქიტი და მაგრამ ბევრი ექიმი ამას ცოტა ისე უყურებდა, რომ ფიზიოლოგიასთან, ანუ ნორმასთან მოსაზღვრე მდგომარეობა არის. აი ბოლო დაახლოებით 15 წელია, 2000-დან 2002 წლიდან რაღაცა ბუმი არის. აღმოჩნდა ბავშვებისთვის ხომ თავისთავად და მოსდილებშიც არის ეს პრობლემა. გესმით და აქვე მოხსენების თუ ლექციის კი არა საუბრის დასაწყისშივე მე მინდა გავიხსენო ორი ქართველი პედიატრი მკვლევარი, რომელთაც დიდი წვლილი აქვს შეტანილი ამ რაქიტის პრობლემატიკაში. ესენი იყვნენ პიმენ ყურაშვილი, პედიატრის ინსტიტუტის დირექტორი გახდა და მერი წულუკიც, ისიც განყოფილების გამგე, მთელი მონოგრაფია რაღაცები. დრო მიდის, ახალი ინფორმაციები გროვდება და დღესდღეობით დასაწყისში მე შეცდომა მეგონა, ლაბორატორიის შეცდომა ხომ არ არის, უამრავ ადამიანს აქვს D-ვიტამინის დეფიციტი. მე შევხედე ლიტერატურას, რომ თუმცა მართლაც მასე არის, იცით, ორგანო არ არის. ბავშვებში ხომ თავისთავად ზოვანი სისტემა, ეს გამრუდებული ფეხები, პლუს კიდევ ნერვული სისტემის ხრივ დარღვევები, ნამეტანი აი აგზნებული ბავშვი რომ არის, უფროსებში კი ქრონიკული დახრილობის სინდრომი და ზოვანი სისტემა ყველაფერი და მე კითხულობდა, კითხულობდი და გადადებასაც. ესე დაწყებული მიანობიდან, დია, სხვადასხვა გინეკოლოგიური სამიანო პრობლემებიდან დაწყებული და დამთავრებული, ხომ გეუბნებით, აი ფსიქოლოგიური დაღვევები, არტერიული ჰიპერტენზიაც კი დაუკრი გავშირდია და ეს სპეციალურად მიმზადებული შეხედეთ, ესე კი ხომ მოგეხსენებათ, ისინი უნდა იყოს, რა ქვია, ევიდენსები მტკიცებულები და დაყნობილი და უამრავი სტატია არის, რომ მაგალითად COPD-ს დროს, COPD ეს არის ქრონიკული ფილტვების ობსტრუქციული დაავადება, იმის დროს D-ვიტამინის დეფიციტი, ახლა სხვა და ასე შემდეგ და ეს წავიხუმრები და ამით შესავალ ნაწილს დავთავრებ ლექციაზე. ზოგჯერ როდესაც მოზარდთა პათოლოგიაზე ვლაპარაკობ, სტუდენტები ყოველთვის ამდე წელია ვასწავლით და ვეუბნები ერთ დაავადებას გისურვებთ მეთქი ყველას, ახლა მოგეხსენებათ ახლა დაავადება როგორია, აბა თუ მიხვდებით მეთქი ერთმა მითხრა, ოსულობა, მე ვთქვი შვილო, ოსულობა ეს ბედნიერებაა, დაავადება კი არა, ხო, მაგრამ ერთი კი არის, რომ D-ვიტამინის დეფიციტი ხელს უწყობს უფრო ადრეულ და ხშირ მოტეხილობას მენსტრუაციის შეწყვეტის შემდეგ. ამიტომაც თუ გინდა რომ სიბერე კარგი ქონდეს მატერიალური მხარეს თავისთავად და მეორე ამბავი არის, რომ D-ვიტამინის პული, კალციუმის პული, ასე ვთქვათ, ესე ძლებში უნდა იყოს, ეს რაც შეიძლება მარაგი იყოს, რომ რაც შეიძლება გვიან გამიტარდეს აი ამის თანაგათვლება, რომელიც ასევე D-ვიტამინის დეფიციტთან არის დაკავშირებული.